გულმოწყალება. ფლორენცია. იტალიის ერთ-ერთი ულამაზესი ადგილი. ქვეყნის ცენტრალური ნაწილის ტოსკანის გულია. სწორედ აქ დაიბადა ის გასაოცარი, უნიკალური ტრადიცია, რომლის შესახებ ჩვენს ფილმში დაწვრილებით გსურს მოგითხრათ. ამ ისტორიის ფესვები 1000 წლეულების სიღრმიდან, კერძოდ კი მე-13 საუკუნიდან მოდის. სწორედ მაშინ შექმნეს ქალაქის მცხოვრებლებმა გულმოწყალებისა და სათნოების პირველი საზოგადოება მიზერიკორდია. თავად სიტყვა მოკლე ხანჯალს ნიშნავს, რომლის მეშვეობით დამარცხებულ, სისხლისგან დაცლილ და მომაკვდავ მტერს სიცოცხლეს ასალმებდნენ, რათა დიდხანს არ ეწვალა მას. იმ მძიმე და რთულ დროს მსგავსი საქციელი გულმოწყალების და სათნოების ტოლფასი გახლდათ. მოდით ახლა კვლავ ფილმის გმირების მშვიდობიან ოფას დაუბრუნდეთ. ამ მოვლენის სულიერ საწყის უკეთ რომ ჩავწვდეთ, აჯობებს მიზერიკორდიას მუზეუმს ვეწვიოთ, რომელიც ფლორენციის ცენტრში, სანტა მარია დელ ფიორეს იმ სახელგანთქმული ტაძრის ახლოს მდებარეობს, რომლის სილამაზე დღემდე მონუსხულივით იზიდავს ტურისტთა უთვალავ ნაკადს. ამ შენობაში უძველესი სურათები, წიგნები და ბარელიეფები ინახება. ეს ნივთები საუკუნეთა მანძილზე სათნოებისა და გულმოწყალების საზოგადოების ისტორიასა და მოღვაწეობაზე მოგვითხრობენ. აი ეს კი ეგრეთ წოდებული წმინდა მადონა მიზერიკორდიას გამოსახულებაა. იგი ყოველთვის საძმოს წევრთა მფარველად იყო მიჩნეული. ამ სურათზე ყველა ის მთავარი მისია აღწერილი, რომლებიც სათნოების გზაზე მდგარმა ყოველმა ადამიანმა უნდა გაიზიაროს. ისინი ზუსტადაა ჩამოყალიბებული და დატანილი უძველეს გრავიურებზე. ესენია: მიეც წყალი მწყურვალს, დააპურე მშიერნი, ჩააცვი გლახაკთ, დაგრძალი მიცვალებულნი, მოუარე ავადმყოფს, იზრუნე პატიმარზე და კიდევ ბევრი სხვა რამ, რაც მოყვასზე ზრუნვასა და გვერდში დგომას გულისხმობს. სხვათა შორის, მიზერიკორდიას საძმოს ეკლესიამ იტალიაში პირველმა დაიწყო ახალშობილების რეგისტრაცია. რატომ დაიბადა მაინც და მაინც ფლორენციაში გულმოწყალეთა საზოგადოება? მოძრაობა, რომელიც შემდეგ მთელს იტალიაში გავრცელდა. ძნელი ასახსნელი არ არის. სწორედ იმ პერიოდში ფლორენცია უმსხვილესი კულტურული ცენტრი გახლდათ. სხვადასხვა დროს ამ ქალაქში ცხოვრობდნენ და მოღვაწეობდნენ დიდი ლეონარდო და ვინჩი, რაფაელი, მიქელანჯელო, პეტრარკა, დანტე. ერთი საინტერესო დეტალი მინდა გაგაცნოთ. აი ამ ბარელიეფის ადგილას ადრე ნამდვილი ბორბალი იყო მიმაგრებული. სწორედ აქ ტოვებდნენ ღატაკი მშობლები თავიანთ ჩვილს, თუ კი მისი გამოკვების არავითარი საშუალება არ გააჩნდათ. მიზერიკორდიას ემბლემა გულმოწყალების საზოგადოების პირველი სახლის ფასადის არქიტექტურასაც ამშვენებს. საძმოს წევრთა ჩაცმულობაც ძალიან საინტერესოა. ისინი უძველეს გრავიურებზე აღბიჭდილი. მათ შავი ფერის კაპიშონიანი კოსტიუმები ეცვათ, სახეზე კი ნიღბები ჰქონდათ აფარებული. მსგავს სამოსში გამოწყობილი ადამიანი მართალია ცოტა პირქუშად გამოიყურებოდა, მაგრამ ეს ჩაცმულობა კონკრეტული დატვირთვის მატარებელი იყო. სწორედ ამის შესახებ მოგვითხრო ფლორენციასთან ახლოს მდებარე უძველესი ქალაქის ლუკას რეგიონალური საზოგადოების თავმჯდომარემ ჯულიანო ლეონემ. როგორც აღმოჩნდა, სამოსისთვის შავი ფერი უმიზეზოდ არ შეურჩევიათ. შავი ხომ ჭუჭყი სამტანი ფერია, მუშაობა კი, როგორც ხვდებით, სტერილურ გარემოში ნამდვილად არ უხდებოდათ. რატომ ეკეთათ ნიღბები? პირველ რიგში იმიტომ, რომ ინფექცია არ შეყროდათ. კოსტიუმის ამ დეტალის მოხმარების მეორე, არანაკლებ მნიშვნელოვანი მიზეზი კი ანონიმურობის დაცვა გახლდათ. დიახ, პატივცემულო მაყურებლებო, აგერ უკვე 7 საუკუნეა ქრისტიანულ მორალზე დაფუძნებულ მიზერიკორდიას საძმოს წევრებს მტკიცედ სწამთ, რომ გულმოწყალებას აფიშირება არ სჭირდება. მხოლოდ ჭიქა წყალი, სხვა არაფერი სანაცვლოა. ესაა მათი გულის ძახილი და საზოგადოების უმთავრესი თეზისი. აქედან გამომდინარე, ადამიანი, რომელსაც დახმარებას უწევენ, არ არის ვალდებული იცოდეს სახე იმისი, ვინც ეხმარება. და ისინი დღემდე სწორედ ამ მორალის მიმდევრები არიან. აი დაახლოებით, როგორ გამოიყურებოდნენ საძმოს წევრები შორეულ წარსულში.
პატარა სპეციალური საზიდარი და ყველანაირი საჭირო ნივთი. საკაცეები, დოლბანდები, სუფთა ტანსაცმელი, სხვადასხვა იარაღები. აი ამას მოგვითხრობს ისტორია. მას შემდეგ მრავალმა წელმა ჩაიარა. იტალიამ არაერთი დაცემა და აღმაფრენა განიცადა. მრავალი ომი და ბუნებრივი კატაკლიზმები გადაიტანა. განსაცდელი ჟამსკი დაზარალებულებს პირველ დახმარებას ყოველთვის მიზერიკორდიას საწმოს წევრები უწევდნენ. ასე იყო უწინ და ასეა დღესაც. მიზერიკორდია ახლა უკვე გულმოწყალების საზოგადოებათა ეროვნული კონფედერაციაა, რომელმაც უანგარო დახმარების იდეის ირგვლივ მთელი იტალიის მასშტაბით 600,000 ადამიანზე მეტი გააერთიანა. კარგად ჩაუფიქრდით ამ ციფრს. მიზერიკორდიას მჭიდრო თანამშრომლობა აქვს მსოფლიოს სხვა ქვეყნების სათნოების საზოგადოებებთან. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. კონფედერაციაში გაერთიანებულ ადამიანთა აბსოლუტური უმრავლესობა ვოლონტიორები არიან. ისინი გასამრჯელოს არ იღებენ. ეს საქმიანობა მხოლოდ კეთილი ნების გამოხატულებაა. მათ არავინ ავალებს, არავინ აიძულებს, ისინი არც შეღავათებით სარგებლობენ, უბრალოდ სიკეთის ქმნას ურთ. საზოგადოება ამ სულიერი მოთხოვნილების დაკმაყოფილების უამრავ საშუალებას იძლევა. მიზერიკორდიას საქმიანობის პირველი და უმთავრესი სფერო მედიცინა, უფასო მედიცინა. იტალიაში სასწრაფო დახმარების უამრავი სადგურია, სადაც პროფესიონალი მედიკოსები მოხალისეებად მუშაობენ. აი მაგალითად როგორც ეს ბრიგადა სასწრაფო რამოდენიმე წუთში მივიდა ავადმყოფთან, გაუსინჯა წნევა, პულსი, გამოუწერა საჭირო წამლები, სთხოვა ნაკლები ენერვიულად და მეტი ესეირნა სუფთა ჰაერზე. ექიმმა პაციენტი დაამშვიდა, ყველაფერი კარგად იქნებაო. მოკლედ, ტიპიური ნევროზია, საშიში არაფერი. ავადმყოფი ჰოსპიტალიზაციას არ საჭიროებს. ქალაქ ლუკაში სენიორ ჯულიანო ლეონესგან ადგილობრივი მიზერიკორდიას ახალი სფეროს შესახებ შევიტყვეთ. მეთვრამეტე საუკუნის ექსპონატების და უძველესი წიგნების გარემოცვაში, რომლებიც საწმოს საქმიანობის შესახებ მოგვითხრობდნენ, მან მათი მუშაობის კიდევ ერთი მიმართულების შესახებ გვიამბო, რაც ჩვენთვის სრული მოულოდნელობა გახლდათ. და ესეც გულმოწყალებაა. დღესდღეობით არავისთვისაა უცხო ბანკიდან კრედიტის გამოტანა ან კერძო პირისგან ფულის სესხება. ეს ძალიან სახიფათო საქმეა, რადგან პროცენტის გადახდას ოჯახის მთელი ბიუჯეტი ეწირება. არც ეს ხდება საკმარისი. კიდევ მეტი უნდა ისესხო, რომ ვალი დაფარო და ასე ეხვევი ფინანსურ ქსელში, რომლიდანაც თავის დაღწევა ძალიან რთულია. მაშასე, როგორც აგვითხრეს, ასეთი ადამიანებისთვის აქ სპეციალური სამსახური მოქმედებს, სადაც განსაცდელში მყოფ ადამიანს გულისყურით მოუსმენენ, მის საქმეში გამოცდილ ფინანსისტებს ჩართავენ და მეტიც, მიზერიკორდია ბანკის წინაშე თავდებობასაც კისრობს. იგი ხდება გარანტი იმისა, რომ კრედიტორი სესხს ეტაპობრივად დაფარავს. საკმაოდ საინტერესო გამოცდილებაა რა. მით უმეტეს, რომ ერთნაირად აქტუალურია თითქმის ყველა ქვეყნისთვის. როდესაც ადამიანს პროცენტების მორევი ჩაითრევს, მევახშე მას მანამდე არ მოეშვება, ვიდრე უკანასკნელ ლუკმას არ წაგლეჩს. როგორ უნდა გადავწყვიტოთ ეს პრობლემა? ქალაქ ლუკაში მიზერიკორდიას საზოგადოების ცენტრი, რომელიც მოქალაქეთა საჩივრებს ისმენს, ცდილობს ადამიანებს ახალი კრედიტის აღებაში დაეხმაროს. ტოსკანის ფონდი კი მას თავდებში უდგება. ჩვენი გარანტიით, მოქალაქეებს ისეთი სესხების აღება შეუძლიათ, რომელთაც ბანკების სხვა შემთხვევაში არ მისცემდნენ. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, რომ ის ადამიანები, რომლებიც მევახშეობის საწინააღმდეგო ცენტრის დახმარებით სარგებლობენ, სესხს დროულად ვადაში ფარავენ და ვალებისგანაც ადვილად თავისუფლდებიან. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ საუკუნეების მანძილზე მიზერიკორდიას საქმიანობა ყოველთვის მოქალაქეთა ნებაყოფლობითი შემოწირულობების ხარჯზე ხორციელდებოდა. ორგანიზაციის დამფინანსებელთა სიაში მსხვილი ბანკირები, მაღალი საზოგადოების წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეებიც გვხვდებიან. აი მაგალითისთვის, ადგილობრივი მიზერიკორდიას ძველი მეგობარი, სენიორ ტონუჩი, რომელიც ლუკას ცენტრში მოდური ტანსაცმლის რამოდენიმე მაღაზიის მფლობელია. იგი უკვე კარგახანია წარმატებით უთავსებს ერთმანეთს კომერციულ საქმიანობასა და ადგილობრივ ორგანიზაციაში ვოლონტიორობას.
როგორც გაერკვა მის მოდურ ბუტიკში, ყველაზე პრესტიჟული და აქაურ ფასებთან შედარებით საკმაოდ ძვირი საქონელი იყიდება. მაგრამ ქალაქის ცენტრში მოსეირნე ტურისტებს რა გამოლევს? ამიტომაც სენიორ ტონუჩის ბიზნესი ყვავის და ფართოვდება. ჩვენს ორგანიზაციაში მე საზოგადოებასთან, პრესასთან, გაზეთებთან ურთიერთობა, კომუნიკაცია მაბარია. ანუ public relation. სავსებით სწორია, public relation. და ეს სამუშაო მე ძალიან მომწონს. ეს უბრალოდ ჩაცმული და ერთი შეხედვით გარეგნულად არაფრით გამორჩეული ხანდაზმული მამაკაცი, ქალაქ ლუკას ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და მდიდარი მოქალაქეა. მარკიზი პიეტრო მაცაროზა, მალტის ორდენის წევრი გახლავთ. თავად რომ ვკითხოთ, მალე საიქიოსკენ აპირებს გამგზავრებას. 80 წელი ხუმრობა ხომ არ არის. გულმოწყალება და ხალხის სამსახური სულიერად ღმერთთან მიახლოებაში ეხმარება. ჩემს ასაკში ამაზე უკეთ სხვა რამ უნდა გამახაროს და დამამშვიდოს, ამბობს მარკიზი. ამ პატარა, მაგრამ ულამაზეს ქალაქში, რომელსაც შუა საუკუნეების სასახლეები და კოშკები ამშვენებს, სხვაზე რაზე უნდა იფიქრო, თუ არა მარადიულზე. ამ თემასთან დაკავშირებით აქ წერტილის დასმაც კი შეიძლებოდა, მაგრამ მასპინძლებმა ტოსკანის დასავლეთში, ბორგო ა მოზანოში გამგზავრება და მე-16 საუკუნის უძველესი სასახლის დათვალიერება შემოგთავაზეს. აქ უკვე კარგახანია წმინდა ფრანჩესკოს სახელობის მოხუცთა თავშესაფარი ფუნქციონირებს, რომელიც მხოლოდ კერძო შემოწირულობების ხარჯზეა. ადგილობრივი პერსონალი თავშესაფრის ბინადართ ინდივიდუალურად ემსახურებიან, თითოეულისთვის სპეციალურ, მისთვის საინტერესო საქმიანობას არჩევენ. ზოგი ხატავს, ზოგი საოჯახო ალბომების დათვალიერებით იქცევს თავს, ზოგი კი კარტის თამაშით ერთობა. მოკლედ აქ ცხოვრება ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს. მათ თავისი ეკლესიაც კი აქვთ. სხვათა შორის საოცრად გავემართლა. ჩვენ აქ ჩამოსვლა ყველაზე დიდ ყოველწლიურ დღესასწაულს დაემთხვა, რომელსაც მიზერიკორდიას დღესასწაულს ეძახიან. ზეიმზე ორგანიზაციის წარმომადგენლები იტალიის ყოველი კუთხიდან ჩამოდიან. ლოცვის შემდეგ საზეიმო სვლა იწყება. სასულიერო პირები, მორწმუნენი, ყველა ვინც ამ დღეს ბორგო ამოზანოს ეწვია, სასულე ორკესტრის ჰანგების ფონზე ქალაქის ცენტრისკენ მიემართებიან, მათ წინ მიზერიკორდიას მფარველი წმინდა ნიკოლოზი მიუძღვით. ქალაქის პატარ-პატარა, ძველებური ქუჩებით ისინი რამოდენიმე კილომეტრს გადიან. მათ მსვლელობას კათოლიკური ეკლესიების ზარების რეკვა ახლავს თან. მომლოცველები ღმერთს მადლობას წირავენ და შეწყალებას და პატიებას თხოვენ უფალს. ამ საზეიმო მსვლელობას წინ მიუძღვის გულმოწყალების ეროვნული საზოგადოების კონფედერაციის მეთაური სენიორ გაბრიელე ბრუნინი. სწორედ ამ პერიოდში იტალიაში საზოგადოების რეგიონალური წარმომადგენლობების ყრილობა გაიმართა, სადაც ორგანიზაციის საქმიანობის საჭირბოროტო პრობლემების ირგვლივ იმსჯელეს. შეხვედრის შემდეგ გადავწყვიტეთ რამოდენიმე შეკითხვით ბატონ ბრუნინის მიუმართოთ. საზოგადოება მიზერიკორდიას საქმიანობა ბოლო ათწლეულების მანძილზე საგრძნობლად შეიცვალა. უპირველეს ყოვლისა იგი ძალიან გაიზარდა, უკვე კარგახანია ტოსკანის ოლქის საზღვრებს გასცდა და პრაქტიკულად მთელი იტალია მოიცვა. პირველ რიგში ეს ქვეყნის სამხრეთ რეგიონებს შეეხო, მათ მსგავსი თანადგომა განსაკუთრებით ესაჭიროებათ. ეს უდიდესი პასუხისმგებლობაა, რომელსაც ტოსკანის ოლქის საზოგადოება საუკუნეების განმავლობაში ითვისებდა და ახორციელებდა. მიზერიკორდიას მისიაც სწორედ ამაში მდგომარეობს. კი, მაგრამ გეოგრაფიულ ცვლილებებთან ერთად უამრავი სხვა რამ შეიცვალა, წარმოიშვა ახალი იდეები, ახალი პრობლემები. მათი გადაჭრაც მიზერიკორდიას უწევს. მიზერიკორდიას საზოგადოების ისტორია სწორედ იმ ქალაქის, სოფლის თუ დასახლების ისტორიაა, სადაც საზოგადოების წარმოშობა აუცილებელი გახდა. დღესდღეობით ამ ფუნქციების პარალელურად მიზერიკორდია საზოგადოებრივ ფაქტორად, საზოგადოებრივ მოძრაობად იქცა. მათ საგანმანათლებლო ცენტრების ფუნქციაც შეიძინეს.
სწორედ ამაში ვხედავთ ახალი პრობლემების გადაჭრის აუცილებელ გამოსავალს. აგრეთვე სამოქალაქო საზოგადოების უფლებათა დაცვის აუცილებლობაზეც შეგახსენებთ. იტალია უამრავმა კატაკლიზმებმა დააზარალეს, ესენია მიწისძვრები, წყალდიდობები. აგრეთვე ალბანელ ლტოლვილთა მასობრივი გადმოსხმა პულის ოლქში. ან თუგნებავთ კოსოვოს ლტოლვილთა პრობლემა. მოდის ახალი თაობა. იზრდებიან ბავშვები. ისინი როგორ ერთვებიან ამ საქმეში? ახალგაზრდები ყოველთვის აქტიურად იყვნენ ჩართულნი ჩვენი ასოციაციის საქმიანობაში. სწორედ ახლა ჩვენი ეროვნული საბჭო, ახალგაზრდული საბჭოს შექმნის შესაძლებლობას იხილავს, რომელიც მიზერიკორდიას ახალგაზრდულ მოძრაობას ჩაუდგება სათავეში. ამ მოძრაობის მართვა ახალგაზრდებს უნდა მივანდოთ. მათ ნაცვლად ჩვენ ვერ გადავწყვეტ, თუ სად უნდა იმუშაოს ახალგაზრდულმა ფრთამ. ვერც იმის დირექტივას მივცემთ, თუ როგორები უნდა იყვნენ ისინი. მათ თავად განსაზღვრონ მიზერიკორდიას მომავალი. ცხადია დავინტერესდით, რა იცოდნენ მათ საქართველოს შესახებ. და აქვს თუ არა მიზერიკორდიას ქართველ პარტნიორებთან თანამშრომლობის სურვილი. მე ბედნიერი ვარ, რომ გავეცანი უძველესი ისტორიის ქვეყანას, რომელიც ჩემი აზრით ძალიან წააგავს იტალიას. საქართველოში არასოდეს ყოფილვარ, მაგრამ 90-იან წლებში მოსკოვში ვიყავი. სადაც საშუალება მომეცა იქაურ საქველმოქმედო საზოგადოებებს გავცნობოდი. თუ კი საქართველოსთან ჩვენს კავშირებს გავაღრმავებთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. არსებობს მიზერიკორდიას საზოგადოების ევროპული კავშირი, რომელიც აუცილებლად უნდა განვითარდეს და გაფართოვდეს. სწორედ ეს არის ჩვენი საქმიანობის ახალი მიმართულება. უღრმესი მადლობა. შევეცდები ეს საკითხი საქართველოსში ყველა დაინტერესებულ მხარესთან განვიხილო. სხვათა შორის, გასული საუკუნის 90-იან წლებში ორგანიზაციის ყოფილი პრეზიდენტი ფრანჩესკო ჯანელი მოსკოველი პროფესორის, საქართველოს უდიდესი პატრიოტის ექიმ გიორგი გიგინეიშვილის მოწვევით საქართველოს სტუმრობდა. გიგინეიშვილი იმ პერიოდში დსთ-ს ქვეყნებში მიზერიკორდიას წარმომადგენლობას ხელმძღვანელობდა. ამ ვიზიტის შესახებ ბევრი ქართული გაზეთი წერდა. აი რა მომითხრო სენიორ ჯანელიმ საქართველოში მოგზაურობის შესახებ. მე გამოუცხა რა მხოლოდ უბრალო ქართველი ხალხის, არამედ ხელისუფლების წარმომადგენლების და პატრიარქის სტუმართმოყვარეობა. როგორც უკვე აღნიშნე, მან მეციგნი მაჩუქა, ისეთი შესანიშნავი სამახსოვრო წარწერით, რომელსაც მე ნამდვილად არ ვიმსახურებ. გმადლობ. გმადლობ იმისთვის, რასაც აკეთებთ. გმადლობ სამსახურისთვის, რასაც ღვთისა და ხალხისთვის ეწევით. ღმერთი ამ დიდ შრომას აუცილებლად დაგიფასებთ. ამ საჩუქარს, როგორც უძვირფასეს რელიქვიას, ისე ვუფრთხილდები. სენიორ ჯანელიმ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ეს საჩუქარი, რომელსაც იგი მისთვის უძვირფასეს ნივთებს შორის ინახავს, ჩვენი შეხვედრის მეორე დღეს უკვე ფლორენციაში მიჩვენა. როგორც აღმოჩნდა, ეს წიგნი იაკობ ცურტაველის შუშანიკის წამება იყო. სენიორ ჯანელიმ თბილისში გადაღებული ფოტოებიც დაგვათვალიერებინა. იგი იმეც იტოვებს, რომ კიდევ ერთხელ ესტუმრება საქართველოს. ჩვენ კი მიზერიკორდიას საქმიანობის კიდევ ერთი საინტერესო მისიის გასაცნობად ტოსკანის სხვა ადგილისკენ გავემართეთ. ეს გახლავთ ქალაქ კორსანას წმინდა მიხეილის სახელობის სპორტული კომპლექსი, რომელიც უნარშეზღუდულ ახალგაზრდებს ემსახურება. თითქოს და მეტი რიც შეიძლება დავეხმაროთ მათ. ავადმყოფებისთვის აგებულია სპორტული მოედნები. მათ ჯანმრთელობას თვალყურს კვალიფიცირებული მედპერსონალი ადევნებს. მაგრამ ამით დღეს უკვე ვერავის გააოცებ. ჩვენთვის აღმოჩენად კომპლექსთან არსებული კაფე-პიცერია იქცა, რომელშიც მხოლოდ დაუნიზმით დაავადებული ახალგაზრდები მუშაობენ. ზოგი სამზარეულოშია. აი მაგალითად, როგორც ეს მზარეული. ზოგი კი დარბაზში, ოფიციანტად მუშაობს. მაგრამ ეს არ არის მთავარი. ბავშვები თავად უვლიან თავიანთ ვენახს, წურავენ წითელ ღვინოს, რომელიც დამახასიათებელი ეტიკეტითა და წარწერით მთელს მხარეშია ცნობილი. აქ სწამთ, რომ მსგავსი სამუშაო მათთვის ყველაზე საუკეთესო წამალია, რადგან ამ საქმიანობის წყალობით ისინი საზოგადოების სრულუფლებიან წევრებად გრძნობენ თავს.
ეს სიმპათიური გოგონა სპორტ კომპლექსის პერსონალის თანამშრომელი დარწმუნებულია, რომ ამ ახალგაზრდებთან ურთიერთობამ დადებითი ზეგავლენა იქონია მის ხასიათზე. ძალიან მორცხვი ვიყავი, ჩემს თანატოლებთან ურთიერთობა მიჭირდა. ამადგან მე უფრო ბევრი ვისწავლე, უფრო მეტად დავიჯერე ჩემი შესაძლებლობების. ალბათ ყოველთვის სასიამოვნოა შენი საქმიანობის შედეგის ნახვა. თავარია, ძალიან მოინდომო. ტოსკანიდან იტალიის სამხრეთში, კალაბრიაში გავემგზავრეთ. ეს რეგიონი არც ისე პოპულარულია უცხოელ ტურისტებს შორის. სამაგიეროდ მთელი მსოფლიოსთვისაა ცნობილი ადგილობრივი მაფიის, ნდგრანგეტას უძველესი ტრადიციების გამო. საკმაოდ გრძელი სახელის მქონე ქალაქის იზოლადი კაპო რაცუტოს ქუჩებში ორგანიზებულ დანაშაულთან მრავალწლიანი ბრძოლის შემდეგ თითქოს და სიმშვიდეს უფევს. მაგრამ ეს მხოლოდ გარეგნულად შანს ასე. ადგილობრივი მაფიის ოჯახების წევრებს არაფერი გამოეპარებათ. მათ ყველაფერი იციან, რაც ქალაქში ხდება. ტრადიციული მიმართულებების გვერდით ამ ქალაქში მიზერიკორდიას მთავარი ამოცანა დანაშაულებრივი კლანების ოჯახებთან მუშაობა და სამედიცინო დახმარების გაწევაა. იზოლაში კრიმინალთა ბავშვების საზოგადოებრივ საქმეში ჩართვა უდიდეს მიღწევადაა მიჩნეული. ამაში მიზერიკორდიას ადგილობრივი ეკლესია ეხმარება. პადრე ედუარდომ მოგვითხრო, რომ ეს საქმიანობა მას კინაღამ სიცოცხლის ფასად დაუჯდა. ღამით მუქარის ზარებს და მისი ავტომობილის დაწვას კი იგი უკვე კარგა ხანია შეეგუა. მუშაობას სკოლამდელი ასაკის ბავშვებთან იწყებენ, როგორც მაგალითად ეკლესიასთან არსებულ ამ საკვირაო სკოლაში. ბავშვები აქ მეგობრობას, ურთიერთობას, ერთად თამაშს სწავლობენ. იმ ქრისტიანულ პრინციპებზე იზრდებიან, რომლებიც მათ კალაბრიაში გამეფებული კრიმინალური ტრადიციებისგან დაიბარავს. სპეციალურად გადამღები ჯგუფისთვის ბავშვებმა სპორტული შეჯიბრებაც გამართეს, რომელიც ძალიან წააგავს ჩვენებურ მხიარულ სტარტებს. აქ, ცენტრალურ მოედანზე კი, მიზერიკორდიასთან არსებული სპეციალური სკოლაა, რომელშიც მაფიოზების, უფრო სწორედ კი ნგრანგეტას წევრების შვილები სწავლობენ. ეს ის კონტინგენტია, რომელთა მიმართაც მიზერიკორდიას საზოგადოების ყურადღება აქტიურადაა მიმართული. მათი უმთავრესი მისია მოზარდებზე ოჯახური კლანების გავლენის შესუსტებაა. მათ სურთ შეცვალონ ბავშვების მენტალიტეტი. მაგრამ როგორ? აი ეს მართლაც ძალიან საინტერესოა. მოზარდებისთვის ნაციონალური ცეკვების შემსწავლელი სტუდიაა გახსნილი, რომელიც უდიდესი პოპულარობით სარგებლობს ადგილობრივებს შორის. შეხედეთ, როგორი ენთუზიაზმით გადიან ახალგაზრდები რეპეტიციას, ისინი ახალი ცეკვის ილეთებს სწავლობენ. მუსიკალურ კოლექტივში მშვენიერი ხმების მოსმენა შეიძლება. ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლი Magna Graesi უკვე საერთაშორისო ასპარეზზე გავიდა. ბავშვებმა არაერთი ქვეყანა მოიარეს. ახლახანს რუსეთსა და თურქეთშიც იმოგზაურეს. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მოწყობილი საგასტროლო კონცერტები მათთვის გაცილებით უფრო საინტერესოა, ვიდრე რომელიმე ადგილობრივი დონ კორლეონეს სამსახურში ყოფნა. სხვათა შორის, აქაც, კალაბრიაში, არც თუ ისე იშვიათია სახელმწიფოს მიერ კრიმინალური ბოსებისთვის სახლების ჩამორთმევის პრაქტიკა, რომელიც სხვა უფრო საჭირო მიზნებს ხმარდება. აი მაგალითად ამ სახლში ადრე კრიმინალური ავტორიტეტი ცხოვრობდა. დღეს კი აქ კულტურის სახლის მსგავსი დაწესებულებაა, სადაც ინტერესთა მიხედვით მრავალი წრე ფუნქციონირებს. რეპეტიციას ადგილობრივი სასულე ორკესტრი გადის. ბავშვები მიზერიკორდიას დღისადმი მიწვნილი ზეიმისთვის ემზადებიან. ხო მართლა, კინაღამ დამავიწყდა მეთქვა, რომ პარტიას დასარტყამ ინსტრუმენტზე მიზერიკორდიას ადგილობრივი წარმომადგენლობის თავმჯდომარე ლეონარდო საჩო ასრულებს. ძალიან კოლორიტური პერსონაჟია რა.
მაფიისთვის ჩამორთმეულ მეორე სახლში ვოლონტიორები შეზღუდული ფსიქიკის მქონე ადამიანებთან მუშაობენ, მორალურად ამხნევებენ, მხარში უდგანან, ხატვაში ეხმარებიან. ერთ-ერთ პლაკატზე ასეთი წარწერაა: თქვენ გვესტუმრეთ, ესეც გულმოწყალებაა. განვაგრძეთ მოგზაურობა და ამ ხარისთვის დამახასიათებელ კიდევ ერთ აქტუალურ პრობლემას გავეცანით. ეს ლტოლვილთა ბანაკია. აფრიკის და არაბეთის ქვეყნებიდან ათასობით არალეგალი ემიგრანტი იტალიაში სხვადასხვა გზით ხვდება. მათ ერთი მიზანი აერთიანებთ: როგორმე ევროპაში დარჩნენ და აქ ახალი ცხოვრება დაიწყონ. ეს პრობლემა იტალიისათვის საკმაოდ აქტუალურია. საძმოს წევრებს კარგა ხნის განმავლობაში უწევთ მსგავს დახურულ ზონებში მუშაობა, ემიგრანტების უზრუნველყოფა საცხოვრებლითა და საკვებით, სამედიცინო დახმარების გაწევა, მანამ სანამ მათი საბუთების შემოწმება საბოლოოდ არ დასრულდება. უნდა ითქვას, რომ ემიგრანტთა უმრავლესობა ყველა საჭირო საბუთის მიღების შემდეგ იტალიაში რჩება. ეს ფაქტი ფაბრიკებსა და ქარხნებში მუშა ხელის დეფიციტს ნამდვილად არქმნის. ახალი ევროპელები სამუშაოდ მსგავს ადგილებს ამჯობინებენ, სადაც კონტრაფაქტული საქონლით ვაჭრობენ. მაგრამ იტალიაში ამას არავინ აქცევს ყურადღებას. მთავარი ჰუმანურობა და მხარში დგომაა. მიაჩნიათ ევროსაბჭოს წევრ ქვეყნებს, რომლებიც შავი კონტინენტიდან ყოველწლიურად ემიგრანტთა უზარმაზარ არმიას იღებენ. მიზერიკორდია ამ პროცესშიც ძალიან აქტიურადაა ჩართული. სათნოების საზოგადოების ვოლონტიორები ტოლვილებს უვლიან, საკვებით უზრუნველყოფენ. აი მაგალითად, ამ კვების ბლოკში სადილის დახარისხება და გაცემა ხდება. პირველი, მეორე, ხილი, წყალი. ყველასთვის ინდივიდუალურად, დღეში რამოდენიმეჯერ. ახალგაზრდა ბიჭები ამბობენ, რომ ეს სამუშაო მათ სიამოვნებას ანიჭებს. დაეხმარო ადამიანებს, ეს დიდი საქმეა. აი ასე ფიქრობს ეს სიმპატიური ახალგაზრდა, რომელსაც ანტონიო ჰქვია. ტოლვილთა უმრავლესობა კამერის დანახვისთანავე სახეს მალავს. ბევრი კი ჩვენი გადაღებების გამო დაუფარავ უკმაყოფილებას გამოთქვამს. მათი გაგებაც შეიძლება, როგორც წესი, არალეგალებს სამშობლოში პრობლემები გააჩნიათ და სულ არაწყობთ კადრში მოხვედრა. ასეა თავისუფალ ევროპაში. მათ უფლებებსაც სცემენ პატივს. ახლა იტალიის დედაქალაქში მივემგზავრებით. მარა დი ქალაქი რომი, როგორც ყოველთვის გვაოცებს თავისი დიდებულებით. ტურისტთა უწყვეტი ნაკადი პირველ რიგში კოლიზეუმისკენ მიისწრაფვის. ყველას სურს საკუთარი თვალით იხილოს ის კედლები, რომლებსაც კარგად ახსოვთ რომის იმპერიის დიდების და დაცემის წლები. აქვე ახლოს მიზერიკორდიას პირველ სადგურში გველიან, სადაც ასამდე ახალგაზრდა მუშაობს. ყველას დამახასიათებელი ცისფერი ფორმა აწვია. მიუხედავად ახალგაზრდა ასაკისა, ვალერიო ესპოზიტო უკვე მრავალი წელია სათნოების სახლთან თანამშრომლობს. ისაკ უფროსია. ახლა ის კრებას ატარებს, დავალებებს ანაწილებს, თანამშრომელთა მოსაზრებებს ისმენს. ხელს რომ შევუშლით, მოდით ცენტრის სხვა კაბინეტებშიც შევიხედოთ. აი ეს გოგონა ფსიქოლოგია, პაციენტთან მუშაობს. მათ შორის საკმაოდ გულახდილი საუბარი მიდის. როგორც აღნიშნავენ, გულმოწყალების ასეთი გამოვლინების მიმართ რომში ყველაზე მეტი მოთხოვნაა. ისე როგორც ამჯერად, ხანდაზმულ ქალს სურდა ვიღაცას გასაუბრებოდა. ვალერიო, რა პროფესიის ხართ? რომში ვსწავლობ. კულტურული მემკვიდრეობის დიაგნოსტიკას ვეუფლები. მათი შენარჩუნების საშუალებებს, ანალიზს ვეცნობი. ფიზიკურ, ქიმიურ ანალიზს, ანტიკურ სკულპტურებს, მხატვრულ ტილოებს, მათ მდგომარეობას ვსწავლობ. როგორ შევინარჩუნოთ ისინი? მოკლედ, რესტავრატორობა მინდა. კულტურული მემკვიდრეობის შესწავლის პარალელურად მიზერიკორდიას საზოგადოებაში როგორ მოხვდით? მიზერიკორდიას საზოგადოებაში მუშაობა 16 წლის ასაკში დაიწყე. ლიცეუმის უფროს კლასელი ვიყავი. ეს რომში ჩამოსვლამდე მოხდა. ჩემს მშობლიურ ქალაქში, სადაც დაიბადე და გავიზარდე, იქაც ფუნქციონირებს მიზერიკორდიას ადგილობრივი საზოგადოება.
ლამბულანცა. პირველადი დახმარების გაწევის კურსი გავიარე, რათა სასტრაფო დახმარების მანქანაზე მემუშავა. სწორედ მაშინ მივხვდი, რამ ხელა სიამოვნებაა, როდესაც სხვა სეხმარები საოცრად დიდი ბედნიერება ვიგრძენი. როდესაც რომში ჩამოვედი სასწავლებლად, ვიფიქრე, რომ კარგი იქნებოდა აქაც ჩამომეყალიბებინა მიზერიკორდიას ორგანიზაცია. ამ საქმეში ახალგაზრდების ჩართვა გადავწყვიტე, რათა სხვებმაც გამოსცადონ სხვების მიმართ სითბოს გაცემით სათნოებით გამოწვეული ბედნიერება. საღამო ხანს გოგონებმა პარკებში საკვები ჩააწყვეს და სადგურზე წასასვლელად მოემზადნენ. იქ მათ საკმაოდ რთულ სიტუაციაში უწევთ ბომბჟების, ნარკომანებისა და ღარიბ ხატაკებისთვის საჭმლის დარიგება. კამერის დანახვისთანავე სადგურის სპეციფიურმა კონტინგენტმა უმალ პროტესტი გამოთქვა. სწორედ ამიტომ კამერის გამორთვა მოგვიხდა. ადგილობრივი კანონის თანახმად, თუ კი ობიექტს გადაღება არ სურს, მის სურვილს უნდა დაემორჩილო. რას იზამ? ეს მათ პირად ცხოვრებაში ჩარევას ნიშნავს. ჩვენ ახლა მიზერიკორდიას სასწრაფო დახმარების სადგურისკენ მივემართებით. აქ საკმაოდ გამოცდილი კონტინგენტი დაგხვდა, მათი სამუშაოც გაცილებით საპასუხისმგებლოა. ფაქტიურად აქ მომუშავე ექიმებს საგანგებო სამედიცინო სამსახურის ფუნქციის შესრულება უწევთ. ადგილობრივი მიზერიკორდიას თანამშრომლებს სტიქიური უბედურებების ზონებში, ხანძრების და აფეთქებების დროსაც უწევთ მუშაობა. დასახულ ამოცანას ყველგან ოპერატიულად, მაღალ პროფესიულ დონეზე უმკლავდებოდნენ. ამას უამრავი სამადლობელი წერილი და საპატიო სიგელი მოწმობს, რომლებიც ორგანიზაციის კედლებზეა გამოფენილი. ეს 13 წლის კოსოველი გოგონას სურათია. იგი ამ სამსახურის თანამშრომელმა იშვილა. ბრიგადები ბალკანეთში ტრაგიკული მოვლენების დროსაც მუშაობდნენ. გოგონა მშობლების გარეშე დარჩა, შოკში იყო, არაფერი ახსოვდა. ასეთ მდგომარეობაში როგორ მივატოვებდი? გვითხრა მან. წამოვიყვანე რომში. ახლა ის უკვე დიდია, გათხოვდა კიდეც. უკვე ყველაფერი რიგზე აქვს. სათნოება და გულმოწყალება საზღვრებს არასდროს ცნობდა. მასპინძლებს აქედან რომის მეორე ბოლოში მივყავართ. კიდევ ერთი სადგური უნდა მოვინახულოთ. ფაქტიურად ესეც სასწრაფო დახმარების სამსახურია. უფასო სამედიცინო დახმარებასთან ერთად ხალხს აქ საკვების მიღებაც შეუძლიათ. თანამშრომლები პრავიანტის მორიგ ყუთს ამზადებენ, რომელშიც ბუღლურიცაა, კონსერვებიც და ზეთიც. აი პირველი სტუმარიც მოვიდა. ჩვენი საზომით თუ მივუდგებით, მისი სიღარიბის მდგომარეობაზე საუბარი ნამდვილად გაგვიჭირდება. ეს ადამიანი არც თუ ისე ურიგოდაა ჩაცმული, თანაც საკუთარი ავტომანქანით მოვიდა. თავჯდომარე მიმიხვდა გაოცებას და ჩემს მიერ დასასმელ შეკითხვას თავადვე გასცა პასუხი. მან ამიხსნა, რომ მათ ფუნქციებში არ შედის იმის გარკვევა, თუ რამდენად უჭირს ამა თუ იმ ადამიანს. მათი მოვალეობა დახმარებაა. რა გაეწყობა? სავსებით ვეთანხმები. მანქანაზე უარს ვერ ამბობენ, მაგრამ დახმარება მაინც შირდებათ, რათა გადარჩნენ. მათ არ გააჩნიათ საკვები, ტანსაცმელი. ხშირად აქ საკუთარი მანქანებითაც მოდიან. პირადად მე მანქანა არ მყავს, თავისუფლებას ვერ ვაძლევ, ვიყოლიო. რა თქმა უნდა, მე მათ ვერ ვკითხავ, რატომ მყავთ ავტომობილი, ეს ჩემი საქმე არ არის. ჩვენ მხოლოდ იმით ვეხმარებით, რომ ვურიგებთ იმ ნივთებს, რომლებიც საოჯახო ბარათშია მითითებული. საიდან იცით, რომ ღარიბები არიან? ვინ ადგენს ამ სიებს? მოდით, ასე ვთქვათ, ეს ზეპირი ინფორმაციაა, რომელსაც ჯაჭვური პრინციპით აგერ უკვე 3 წელია ვიღებთ. ერთი ოჯახი მეორე სასახელებს, მეორე მესამეს და ასე შემდეგ. ეს საინტერესო კარა და ტანსაცმლითაა გამოჭედილი, რომელიც აქ აეროპორტებიდან მოაქვთ. ეს ის ნივთებია, რომელთაც ასობით გულმავიწყი მგზავრი ყოველდღიურად აეროპორტში ტოვებს. მათ ყველა მსურველს ურიგებენ. დღეის შემდეგ მეცოდინება, თუ კი რომელიმე ნივთი შემთხვევით აეროპორტში დამრჩა, ის ნივთი ნამდვილად სასიკეთო საქმეს მოხმარდება. ეკლესია ყოველ მხრივ უჭერს მხარს მიზერიკორდიას წევრთა მუშაობას, მაგრამ ამავე დროს არაფრით ერევა საწმოს საქმიანობაში. 86 წელს მიზერიკორდიას მაშინდელი თავჯდომარე
ფრანჩესკო ჯანელი რომის პაპს იოანე პავლე მეორეს ეწვია და ასეთი კითხვა დაუსვა. სამყარო იცვლება, უამრავი ახალი პრობლემა ჩნდება, რომელიც გადაჭრას საჭიროებს. რა შეიძლება გაკეთდეს ამისთვისო? რაზეც პაპმა მიუგო, თქვენ არამარტო თანაგრძნობის, გვერდში დგომის, დახმარების, ხალხის პრობლემების გაზიარების ფუნქცია გაკისრიათ, არამედ მათ სულებზეც უნდა იზრუნოთ. თქვენ სიყვარულის ცივილიზაციის გამტარებლებიც უნდა იყოთ. და მას შემდეგ ქრისტიანულ ტრადიციებზე დაფუძნებული გულმოწყალება და სათნოება არამარტო იტალიის საზღვრებს გასცდა, არამედ ინტერკონტინენტალურიც გახდა, რომელიც სიკეთის სამსახურში სულ უფრო და უფრო მეტ ადამიანს აერთიანებს. თუ კი საზოგადოებაში ცხოვრობ, ამბობს ფრანჩესკო ჯანელი, ისიც უნდა იცოდე, თუ რა სჭირდება საზოგადოებას დღეს. სწორედ ის საკითხები უნდა გადაჭრა, რომელიც აუცილებლად ახლა უნდა გადაიჭრას. სახელმწიფოს ჩვენ უნდა მივუთითოთ, თუ რა გააკეთოს პირველ რიგში. თუმცა ჩვენ არამარტო ვუთითებთ, არამედ ვეხმარებით ამ პრობლემის მოგვარებაში. ისე როგორც ლტოლვილთა მიღების და მათი ადაპტაციის საკითხებში ვეხმარებით. შემდეგ ჩვენს ფუნქციებს იმ ადამიანებს გადავულოცავთ, რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ. ჩვენ კი სხვა საქმიანობაში ვერთვებით, მაგრამ არასოდეს გვავიწყდება წინა პრობლემატიკის კონტროლი. მოკლედ, ვართ იქ, სადაც დღეს ჩვენი ყოფნა აუცილებელია. ეს ხომ საკუთარი სახელმწიფოს ცხოვრებაში საზოგადოების, უფრო სწორად კი ადამიანების ჩართვის, საუკუნეების მანძილზე აპრობილებული ფორმაა. ჩვენ ქართველები კი მუდამ იმაზე ვსაუბრობთ, რომ უამრავ პრობლემას სახელმწიფო ვერ უმკლავდება. ალბათ თითოეული ჩვენთაგანი ფიქრობს, მე რომ სათავეში ვიყო, ამას და ამას გავაკეთებდიო. არადა საქმე საქმეზე რომ მიდგება, არაფერს ვაკეთებთ. დამნაშავეს კი ჩვენს თავში კი არა, ყოველთვის სხვაში ვეძებთ. იქნებ სწორედ ამაში მდგომარეობს ჩვენი და სრულიად საქართველოს პრობლემა, რომელსაც ასე უჭირს წინსვლა. იტალიაშიც იგივე სირთულეები იყო, რაც დღეს ჩვენ გვიდგას. სეპარატიზმი, კორუფცია, მაფია და მრავალი სხვა. მაგრამ მიზერიკორდიას ათობით ათასი ვოლონტიორი დარწმუნებულია, რომ სამყარო მხოლოდ ბოროტების, ტკივილისა და გაუტამლობისთვის არ არის შექმნილი. ერთიანი ძალისხმევით ჩვენ აუცილებლად შევძლებთ სიყვარულის ცივილიზაციის აგებას. იქნებ ჩვენთვისაც ღირს ამაზე დაფიქრება. გულმოწყალებისა და სათნოების მაგალითების გადაღება ქართველებს არავისგან გვესაჭიროება. სენიორ ჯანელი მოთხოვა მოკითხვა გადამეცა ყველა ქართველისთვის და იმედი გამოთქვა, რომ ექნება საშუალება კვლავ ეწვიოს ჩვენს ქვეყანას. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქ ილია მეორესთან საუბარმა წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. განაცხადა მან: ერი, რომელსაც ასეთი ბრძენი სულიერი მამა ჰყავს, აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. მუდამ ფარავდეს ღმერთი თქვენს ქვეყანას და ემუდამ იყოს თქვენს მიწაზე შვიდობა.